პარარა პარარა მოკოლენში ყოველ დღე ლა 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 ლა. ვაიმე, რა ლამაზია! ახლა მე უნდა დავუძახო მეგობრებს. ჩქარა, ჩქარა, უნდა ვანახო. აიწონა, დაიწონა, აიწონა, დაიწონა, აიწონა, დაიწონა. ჩქარა, ჩქარა, რაღაც უნდა გაჩვენოთ. პაბლომ ულამაზესი ფერადი რკალები დახატა ცაზე. იცი როგორი ლამაზია? აი, ძალიან დიდი. აი, ამხელა. ვაიმე, რა მაგარია? წავედი. ძალიან მაინტერესებს. ესე იგი, ერთი ქილა მაწონი, ერთიც ფქვილი და მესამე, რაო რა თქვი ანიტა? ქიშმიში გალილეო, ქიშმიში. რა დროს ქიშიმიშია? წამოდი, ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. ნახეთ, ნახეთ მეგობრებო, აი აქ დახატა. ნახეთ? აბა სად? ვერაფერს ხედავ, ფუმფულა ნაცრისფერი ღრუბლების გარდა. რა უცნაურია? აი აქ იყო. აი ზუსტად აქ, მართლა. იქნებ წვიმამ წაშალა. ალბათ, მართალი ხარ, ბაბი. ახლა რა ვქნათ? პაბლო რომ გაიგებს, ძალიან მოიწყენს ალბათ. მე ვიცი, მოდი მის მოსვლამდე ჩვენ დავხატოთ და დავახვედროთ. ჰა, რა სიტყვით? ხო მაგარია, ჰა? ჩინებული აზრია. მოდი, შევუდგეთ საქმეს. სახლში რამდენიმე ფერი უნდა მქონდეს. ჩიდო, სულ რამდენი ფერი გვჭირდება? ზუსტად მახსოვს, გვჭირდება 7 ფერი: წითელი, ნარინჯისფერი, ყვითელი, მწვანე, ცისფერი, ლურჯი და იისფერი. იისფერი გვჭირდება. უი, ლოკომოკო, რა კარგია რომ მოხვედი. შენ ხომ არ იცი რა გავაკეთოთ? ხო, სულ სამი ფერი გვაქვს, არადა 7 ფერი გვჭირდება. ადრე პაბლომა მიხსნა, სულ სამი ძირითადი ფერია, ამ ფერებისგან კი სხვა ფერების მიღება შეგვიძლია. ეგ როგორ? მოდი რა დავიწყოთ. დავიწყოთ. ძალიან სახალისოა. აი, შეხედეთ. რა ლამაზია! აბა ჩემი საყვარელი ფერი, იისფერი, როგორ მიიღება ლოკომოკო? რა მაგარია ლოკომოკო? მოდი, სტაფილოსფერი გააკეთე რა. სტაფილოსფერი ჩემი საყვარელი ფერია. ცოტა წითელი, ცოტა ყვითელი და ესეც ასე. გამოვიდა ნარინჯისფერი, იგივე სტაფილოსფერი. ლოკომოკო, მე მგონი მე მახსოვს ლურჯი როგორ მიიღება. ცისფერს დამატებული იისფერი არა? მართალია ბაკა, ნამდვილად ასეა. ესეც ასე. ჯამში 7 ფერი გამოგვივიდა. ზუსტად ისაა, რაც გვჭირდებოდა. მაშინ მოდი დავიწყოთ ხატვა. ოჰო, ყველანი აქ ხართ. ძალიან კარგი. მინდა გაჩვენოთ ჩემი ახალი ნახატი, რომელიც დილით დავხატე. უი, პაბლო, რაღაც უნდა გითხრათ. მე მგონი წვიმამ წაშალა შენი ნახატი. ჩვენ გვინდოდა რომ ახალი დაგვეხატა შენთვის. ხო? მოიცა, მოიცა. არაფერიც არ წაუშლია წვიმას. როცა გაწვიმდა, მე უკვე დასრულებული მქონდა ნახატი. აი ისიც. აბა, როგორ მოგწონთ? ჩვენ კიდევ გვეგონა რომ ცაზე დახატეთ ის არტყელა და წვიმამ წაგიშალა. ხო და ლოკომოკომ ფერები შეგვადგენინა და ვაპირებდით შენს მოსვლამდე ახალი დაგვეხატა. ნახატი არა, მაგრამ საინტერესოდ კი გავატარეთ დრო. რამდენი ფერებიც შედგენა ვისწავლეთ? მადლობა მეგობრებო, ძალიან ყურადღებიანები ხართ, მაგრამ ეგ ცის არ ტყელა, თქვენ რომ დილით ნახეთ ცაზე, სულაც არ იყო ჩემი გაკეთებული. ცის არტყელა ცაზე წვიმის შემდეგ ჩნდება. პაბლო მართალია, მოდით ახლა წავიდეთ და ცოტა დავისვენოთ. თან უფრო კარგად დავათვალიერებთ პაბლოს ნახატს. ლოკო.